Tell me pretty lies, look me in the face. Tell me that you love me, even if it's fake. 'Cause I don't fucking care. მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ GTA 5-ს გიორგისთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით. აბა, როგორ აგრძნობ თავს? ჩვენივრად და მაინტერესებს ეხლა რა დღეს რა მისია. დღეს ჩვენ მაგარი ბუნტი უნდა მოვაწყოთ მთელ ქალაქში რა. აჰა. დღეს ავიღებთ მისიებს და შევასრულებთ რა. ანუ მოპარვები და რამე. კი, აბა რა, თავისთავად. რა თქმა უნდა, ძმაო, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. მოკლედ ეხლა დავიშალოთ რა, ავდგეთ და ავიღოთ ჩვენი მისია რა. ხარაშო? ხარაშო. აი ძმაო, ავდგეთ. ბანდაშიც მოგიწევ რა. ხო მაინც ყოველთვის ხო იცი რა. მერე ფეხებში ედგა. ეხლა ბანდაშიც მოგიწევ და შევწიოთ ესე. ცადე. მოუშვი. ახლავე, ახლავე, კონტრაქტი გავიფორმე რა, შენთან ვიმუშაო. No problem, ძმაო. დაჯდა. აბა. აქ ყავა ხო არა გაქვთ რა უნდა, მაინც ისე. ავიღოთ მისია. ბი ბამ ბუმ, უცებ, ეგაც ეგრე. მისია არ გვინდა, ეხლა ჯერ გიორგი მოვიწვიოთ ბანდაში. იცადე, ჯერ ბანდაში მოგიწევ რა. მიდი ძმაო. ბანდა 77. ბიჭო, კაიგე? ბაზარი, აბა გამო. აბა გიორგი, აჰა. მოგივიდა? არა. ადექი მანდან, მოგივა. აქედან ავდგე? აბა ტელეფონი გახსენი ახლა. აუ, ნუ მალოდინებ რა, ლოდინი არ მიყვარს. როგორ არ მოგივიდა? ადექი და მომიწვია რა. ვა ბიჭო. არ ეს გოგო გამაგიჟებს მე რა. უყურე ახლა, აჰა. ეხლა? ეხლა კი. ო всё რა. მოთოკე ნერვები რა. ნუ მეჩხუბები რა. ეხლა შენ ახლა ჩემი უფროსი? გოგო. რა თქმა უნდა. დღეს ჩვენ უნდა გავასოთ ჩვენი ისენი რა, ანუ რა ქვია ამას? ალმასენები რა. შევიდით. ეხლა რამდენ პროცენტზე გვაქვს გავსებულები რა, ვნახოთ ეხლა გადავხედოთ ჩვენს ნადავლს, ეს 52%-ზე. აი ეგ შევასოთ. ეს 9%-ზე, ეს 2%-ზე, ეს ვაფშე არა გვაქვს. მოდი ეხლა ამას მივხედოთ, ეს ნელ-ნელა გავავსოთ. გაკრას თქვენ კომენტარებში წერთ, რომ ანუ გადაიღე ირაკლი მაგარი მისიები იყო და რა თქმა უნდა, გადავიღებთ. აჰა, მისია აღებულია უკვე რა გოგონი რა. ადგა ჯარი. წავედით. ეხლა ჩვენ გვჭირდება ინსურხენტი, იმიტომ რომ სერვერზე არის რამდენი კაცი, აბა რამდენი კაცია სერვერზე ნახე? ვერ ვნახავთ ეს შინი. აუ, წამაში გარეთ გავიდით ჯერ. აა, ეხლა არის სერვერზე 2 4 6 8. აუ, 8 კაცია სერვერზე. ესენი დაგვესხმებია რო იცოდე შენ. ერთი ვაფშე ინსურხენტი დადის ე. ინსურხენტი, ვაუ, მით უმეტესში დაგვერხა. დაბლა ჩამოდი. მოდი. ხა მე ინსურხენტს გამოვიძახებ და ვაფშე გადაუვლით რა იმენა სასტავს რასაც ქვია რა. ჩემი ინსურხენტი. დაგვაყაჩაღებენ შანსი არ არის. ანუ რასაც მოვიპარავთ, ის ყუთები არ უნდა გაგვიფუჭონ რა, მოთამაშეებმა. You're through to your garage. You need me to bring you a ride? ჩემი გიჟი ინსურხენტი გამოვიძახოთ. I'll get there as soon as I can. ერთი ინსურხენტი იქიდან მოდის, მე მგონი They're ჩვენ. flying this stuff in right now. ეს Go გოგოც out to მერე the point გავს. on your GPS. Lay down some flares. The plane will see you and drop the goods. Bring 'em to the warehouse and we're good. შენი, ნახე, მოვიდა უკვე ბიჭო. აუ, ამას. მოდი პატარა, მოდი, მოდი ცუცუ. მოდი დეიდასთან, მოდი. მისია მოგვცა. მოდი დეიდასთან. აუ, აუ, ინსურხეთს წამოიყვანე რა. გიო. აა, როგორი ღია ინსურხეთი წამოიყვანე რა. მომყავს. მოდი ერთი მაგას სიფათი ვაცალოთ რა, მოდი რა. მოდი ვარიგოში. სადა ხარ ე? ეგრე, გააჩერა. წავედით. ე შენი სულე? ჰა? შენი ხო. სულე? რა ეგენი მომცა ე? ალბათ გვჭირდება? ალბათ ე. აა C4-ები გვაქვს? C4, აა, რვა ცალი. C4 მაქვს რვა ცალი. აბა აქ რა გვაქვს? აი აქედან უნდა წავიღოთ რაღაცა. ინსურხეთთან ფრთხილად. GPS-ი არა გვაქვს. ო, აქ რა არის ბიჭო, აბა? მე მგონი კრიშაზეა რამე. მოდის, ეს მოდის უყურე. მოიცა, მოვიდეს, მოდი დეიდასთან, მოდი, პატარა. მოიცა, მოვიდეს. აუ, აი ესეთი როჟები რა, მაგრამ არ მევასებინატო. მაინც და მაინც ახლა ვაჯახო რაღა. დავაი, წავედით პირა, სად არის ახლა რა უნდა ავიღოთ აი ლანსა? აა, აქ უნდა დავაგდოთ ეს, იკუშ. აა, აქ უნდა ბაზარი არა, მოიცადე. მაგდეს ნოყრი რა გოგო რა. ერთი ცა. აა, ერთს არ უნდა დავაგდო მარტო? დაჯექი, დაჯექი. წავიდა, შემდეგი. ეს ვიყავ. აა, პაციფიკო გადავიდა, ჩვენი პატარა კაცო, პაციფიკო. შემდეგი სადა გვაქვს? მოიცა, უნდა დაველოდოთ, აი მოიტანეს. აა, აი მოიტანეს უკვე, აი. ორი ცალია ბიჭო. აიღე მიდი. მოიცა მე გადავალ. აიღე, აიღე. აა, ყუთი ჩამოაგდეს. აიღე. ეგ ერთი ავიღეთ. მეორე იქ არის და ისიც შენ აიღე. არა, წავედით. მე შენ მერე მოემზადე. მეორე ინდიდი? აუ არ შედგე, არ გავაფუჭო. ეგ არის, სიო. აა, всё, აიღე, წავედი ძმა. აჯდები რულზე? ა? რავი თუ დამსვავ. მოდი კაცა ისე ისე მოდი. სახესალაც. წავედით იქ. ეხლა არავინ არ გაბედოს, იმინა აქ მოსვლა თორე. ვინა ბიჭო, ის აქ ორი თავი ჩემი. იგი მოშ. მივიტანოთ ეხლა. წინ არის მოთამაშეები კი, ერთი მოთამაშე არის. მეორე ვაფშე იქით გემიდის. არაფერი, არა. ერთი მოგდევს, ერთი უკან. ჯერჯერობით წყნარია. იცი ხომ არ არის. ერთი მოდის ხელმარჯვნივ, კაროჩე ორი მოთამაშე მოგდევს იგავ. ორი მოთამაშე მოგდევს? კი, ოღონდ შორია. შემდგა იჩქარა რომ მალე მივიდეთ. მმ. მაგრამ არა, აქვე არის ჩემი მივედით ჩემ. ხო, ერთი მოგდევს მეორე ქუჩაზე მოდის ერთი, არაფერი, ეს ჩავაბარებთ უკვე, ვსო. აა, მივიტანოთ ახლა. ეგაც ეგრე. მე ავორიგეთ, მაგ. აბა. დრები მოვიპარეთ, ეხლა ვნახოთ. მოვიპარეთ რა მოგვცეს. ნახოთ აბა. აა, მალე აბა. მიდი გვანახე. აბა რევი არის. აი ესენი? ესენი იყო. აა, ანუ აგე მაღლა, მაღლა აგე. რევი. აა, მაღლა დაალა რა. მე მგონი კაცებია. თუ ეგენი. მოკლედ რაღაცები კი მოვიპარეთ რა. რაღაცები გვაქვს. აა, აი ეგ, აი ბიჭო, აი რა მოვიპარეთ აგე? მოვიპარეთ რა, მოგვცეს. რა არის? მე რა. ნარკოტიკი ბიჭო. თვითონ? აა, წავედით შემდეგზე იქ. წავედით შემდეგ. დიდი გამოუშვი შემდეგი თუ? გავიდეთ. ავიდეთ ისევ იქ იმაში. არა, მე მგონი აქედან შეგიძლია თუ აქედან არა, ე? არა, მანიდან არა მგონი. ვა, ბენდენიანი გაეძრო, შეხედე რა კაცია ჩემ. აბა, წავედით მაშინ რა. ავალ ეხლა მე გამოგზავნე. ანუ ავიღებ რა. ხო. მისიას და გარასშვა. წავედით. ჯერ ეხლა ეგ ერთი რო შევასრულეთ, გაიგე? შეიძლება დაგვალივერონ რა. უყურე, ერთი ისურ ხენდით დადის იქ, ერთი იქითა დგას. მაგათ მივხედოთ, გაი, პრობლემა არ არის. არაფერი. ერთი ეგ არის ისურ ხენდით დაგვდევს რა, ცოტა ჩუმად, მაგრამ უნდა რომ მივივიწყოთ, გაიგე? აა, ის შენ რომ მოკლა, ანუ მე რომ მომკლა ის იყო, ხო? კი. ჩემ მოკლაც უნდა, მაგრამ მე ვერ მოკვლა. სამი ლიმონკა შევაჭამ ეგრე. მოკლედ, შენ დაბლა იყავი და იმას ვცდებ რა, ავიღებ და ჩამოვალ. მიდი. ედე თუ რამე არ ყავი ძმა აქ. მოვალ ახლავე რა. ედი მე ვაძღობ ძმა. აბა ჩემ დივანთან ავიდე რა. შენ სხვა რა მოდიხარ? აჰა. ჰა? კი. აუ შენ რაღაცა მინდა ცოტა. რა რომ მომიწვიო. აჰა. ამოვედით. ახლა რამე ცოტა ეპიკური მისიას ავიღებ. ეგ მასკები ახალია ირა? ჰა? ეგ მასკა რო გიკეთია? ხო, ეს ახალი მასკა დაამატეს და აჭკები. ავიღოთ ახლა კიდე მისია. აა, აგე ნახატები იქ, ე? სახლშიც ის აქ ამომიტანეს ნახატები. ეგენი არ იყო აქ. ო, რამდენი პროცენტი გაივსობო? ვა, 32 იყო. არა, 52 იყო და 37-ია? ხო, ჯერ კიდე არის ადგილი. დაბლა ისურხელტია. მიდი აი. ანუ ეს ამის აღება აღარ შეგიძლიაო. მოდი მაშინ, აი ეს გავავსოთ, მოდი მაშინ. ეგრე. გვაქვს? ვისი ავიღე უკვე. ძალიან კარგი, მე ჩავალ ეხლა. ვისი აღებულია? ნუ ნახავ ერთი ის ტიპი სად არის. დაბლა დაგველოდება ბიჭო. ყველა ახლოს არის, ნახე, რადარს უყურე. უკვე იციან რომ მისიას ვიღებთ, კარგია? იქ არავინ რამეს და არაფერი რა. უცებ გადაუვლით. აქ არის ის სურხი თხილად, ე? გარეთ არის? აი მომკლავ, თხილად იყავ. C4 დამილაგა კარებში, ნახე რა. They got the product in the back of a truck. Pick it up and get it back to the warehouse. If something აუ ბიჭო რა ნაგლი როჟა არის ტო? ო იმას რა ქვია, ის სურხეთს აფეთქებს, ე? კარგია? ბიჭო ის სურხეთი ააფეთქა, ე? ხო მითხარი აფეთქებს იმას. ვაიმე შენი თავი დამაჭერინა ერთი რა. დავრეკოთ სეგუროს, მოიცადეთ. ეს. ნახე რა ნაგლია ტო, ის სურხეთის კარებთან დამილაგა იცი, C4 ვერ დავინახე. ვაუ, ესე ჩუმ-ჩუმად თორე ისე არაფერი არ შეუძლია რა. თერზე რო აქტიურდება ხო იცი? კი. არა და ისე ვაფშე არაფერი არ შეუძლია, ლოლ. დავაი, გამოიძახე მიდი. მოიცა მას მანქანას წავართმევ ეხლა და მოვიყვან ინსურხენტს. სად გამოგიძახე, გამოიძახე, ე? მოქლა შენ იცი რა? აა, მოიცდე. აქ გამოვიძახე მან თუ არა ინსურხეთს, ე? ხო, აბა. ჩემს მოქლა. არა, ვესროდი გაიგე და C4 შემომიყრა, მაგრამ ვერ მოკლა. You calling for some wheels? I'm Johnny on the spot. I'll hook you up. ბიჭო, ვაფშე ის ხო არ გამოვიძახ, ე? პაღლა პულემიოტი რო აქვს. არა. გადაულით ეგ. It's on the way. ძალიან სერვერზე ბევრი ხალხი არ არის, მაგრამ მაინც. რამდენ ლეველიანია ერთი გამაგებინა? ხო, მიდი გამოიძახე. იქ არის მე მგონი ეხლა ეს, ე? აი მოვიდა, წამა. წავედით. მისიაც გამოჩნდა ჩვენი. ეხლა ჩვენ მიდივართ იმაში რა, პორტში მე მგონი. აა, მოღნიშნული არის, აი სად მიდივართ ჩვენ? კი. გემების იმაზე, ანუ სადგურზე. აი, ეს ვეღარ. აზი არა, ვიღაცები დაფრინავენ. მე მგონი შენ ზემოთ უნდა წასულიყო. აქედან რა მნიშვნელობა აქვს? ო, რა მნიშვნელობა აქვს რა, ხო უნდა მივიდეთ იქ. რადარი მოღნიშნულია და რა. ძალიან კარგი. იქიდან არის ახლა მოტანა მაგ კუთების უბედურობა, იმიტომ რომ ძალიან შორია, ე. ძალიან შორია. ეს რომელია, ე? ეს გემზე როა ის ხო არა? მე მგონი ბანდებს უნდა შეუტიო, თუ რა ხდება აზრი არა. მიდი აბა ერთი მიდი ნახე რა არის რა ხდება. ვა, ნახე სა. პირველ პერსონაჟი რა მაგარია. ტარება. ჰა? ისე მაგარი პონტია ძალიან. ოპა, ოპა. გენაცვალე შევასკდი ეგრევე. გოგონი, მოიხედა აქეთ. რა სიმპო ხარ? მეტი არ გავიგე. ეხლა მივდივარ 96-ით, 98-ით, ეგრე რაღაც. აბა, მოგდევს ვინმე? არა, ჯერ ყუთებს რო ავიღებთ მერე მოვლე. რო დაგვინახავენ უკვე რა. ეხლა აი იმას ვიზარდ, მე დაბლა დავრჩები, აღარ შემოხვიდე. ბიჭო, აქ მე მგონი ბანდებს უნდა შევუტიოთ, ე? ძალიან კარგი. აბა, ეხლა. აბა? ხო, ბანდები არა, აი. გადახვალ ჩვეულებრივად აიღებ ეხლა. აუ, ეხლა შენ უნდა დამიცვა, ბიჭო. ბაზარი არ არის, ხო. აუ, ეს ძალიან ცუდი ის არის. წავედით. მე პირველი არ გამიშვა, ე? მე უკან არავინ დაგაჯიდეს მე, ეგ რა. მოიცა მე წავალ წინ, ე? მიდი ხო, შენ გაგიშვე, მიდი წადი. მოდი მოვწვევ. წამოდი. როგორც დაინახავ, ეგრევე ააფეთქე, ვინც არ უნდა იყოს. კი, ბაზარი არ არის, ხო. თორე ყუთს გაგვიფუჭებს. მეც კი თუ მოვა ის ინსურხენტი რა. აი ე. ანუ ყუთი რო გაგვიფუჭეს ჩემო მეგობრებო, ფულს იმათ ანუ იმას მისცემს, ვინც გაგვიფუჭებს რა. ანუ ვინც ააფეთქებს ამ მანქანას. ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. კი ნაკლებს. აუ, ვერტოლიოტით მოდის ვიღაც, ბიჭო. ფრთხილად იყავი ამასთან, ირა. აუ, დაგვერხა. მოიცა, მოიცა. დაგვერხა. არაფერი. დაიმალე, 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 დაიმალე. შენ? რას გიზამს შენ? ჩავა კაკაო, წავედით. ლოლ, ლოლ. წავედით ირა. მართლა ლოლ. მოდი ლამა. ხედავ, ამათი. წავიდა, წავიდა. ილ წინა გაგვიყიდნენ? აუ დატვირთულია და ვერ იდგავს ბიჭო, ვერ იდგავს ხო? ნახე, მუხა გავისროლე. ლესტერ. გვიშველე ლესტერ. აუ ორნი მოდიან კიდე ბიჭო. იქიდან ორნი მოდიან, ის დამალე, დამალე, რომ ვერ გაგნახონ. აა ეს რაღაც. Oh, hey, you're in trouble. მაგრამ მეორე? Okay, I'll deal with it. ესენი რა აა ეგ არაფერი ისეთ პუნქტში არ. ჟურნალისტები დადიან ესენი. მაშინაც მიდი მიდი იარი იარი. აღარავინ აღარ მოგვდევს? არა. ჯერჯერობით არა. სად არიან მასენი ტო? კაი გზა გვაქვს გასავლელი იმაში. კი. ეს შენი რა. მიდი მიდი შენ მიადგი მიადგი გიო. ნუ მამტვრევ? არ გამტვრევ, არა. ნუ ვაცურებდი რა. აა ჯერჯერობით არავინ არ მოდის. აუ იქ ზევით არის ერთი როჟა, ე. აჰა, ეგ არაფერი დავინახე. ეს რა, სოფელში უნდა ვიტანო? ჰა? სოფელში უნდა არა, აქვე არის. ამო შენ პირდაპირ წამოდი რა. არა, ზევით უნდა ავიდე მე. ხო, რატო ზევით რა გინდა? ზევით არის ალმასიანი. ბიჭო ხო, მაგრამ აქედან მოკლე ზეა ვიდებოდით რა. ო, რავი, აქეთ წამოვედი. ვერ დადის იმენა. მოდი, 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 არა. დაიზლაზნება. ჯერჯერობით არავინ არ არის იმაში. აუ, მოკვდა ვაფშე. მე მოგაწვებოდი, მაგრამ რა დევს ეგეთი განსაკუთრებული და? აა, всё, всё, მოვიტანეთ, ეგ არის. ესენი გვალივერებენ ბიჭო, ანუ რა. კი. უფ, ეგაც ეგრე რა. აჰა. ის რითი დაგვადგა დაინახე? მჰმ. აბა, რა მოვიპარეთ ახლა? აბა ვნახოთ რა. აა, რა ყუთებია რაღაცა მე. აა, ეს ის არის. დები. შიგ რაღაცა მენდლები იალაგია. წავედით. ეს მოიცა, აბა აქედან ავიღე, მაგრამ მე მგონი აქედან მარტო გაყიდვა შეგიძლია, ე თუ არ ვცდები. ნახე. არა, აქედან გაყიდვა შეგიძლია მარტო ბიჭო. წავა მაშინ ავიღოთ. არა, აქედან არა. აქედან ვერ აიღებ ეს. წავედით შემდეგი. აბა ნახოთ შემდეგი რა მისია გვექნება იმაში. ბიჭო, აქ სერვერზე ბევრი ხალხი რო იყოს, მაგალითად, პულემიოტებიან იმას ავიღებდით მანქანას რა. ხო. და დავატარებდით. ის მოდი რა იქნება შედი აი. რავი, ქვევით წაიყვანა სადღაც. აი, მოდი ამას გამოვართე მანქანას. გაიტაცე ეს? ჩავამტვრიო. სადა ხარ მოდაჯე? მოდი. აა თუ არ შენ ის რო ხე წამოიყვანე მერე და? ხო, მაგრამ ვერ ავხედა ვერ იცი. დაჯე? აი დაბლა დავადირჟავდი აი აღარ მომიწვია აპარტამენტში? არა, არა, იქ აღარ მოგიწვია, მარტო მე შევალ. ესენი ხა ნელ-ნელა დაყვება. ეს ახლა სადღაც 5%-ით გაივსებოდა, ანუ 4%-ით, იმიტომ რომ ორი ყუთი მოვიპარეთ მარტო. მოგვდევს, ერთი მოგვდევს უკან. მოვიდეს კაცო, მოვიდეს. არა, გაიარა. რაღაც მე ეჭვება. აქ კიდე შორი ახლო გვალივერებს რა, რას ვაკეთებთ? ანუ სერვერზე არიან და გვალივერებენ რა. ის ერთი მოვიდა გარისკა და მოვიდა. მინდა გავიშლო, მოვიდები ის სურხენტი ყავა. აუ შენ წადი ახლა ამით, გაიგე და მოიყვანე ის სურხენტი რა. სადა იმაზე დგა იქით? აუ ხო არ მოგიღნიშნვე? დასვამაზე დგა? მოიცა მოგიღნიშნე, მოიცა, ჩაგიჯდები ერთ წამი. სანამ შენ იქ იმას ვიზავ. ინსურხენტი არის. აუ, აი სად არის ბიჭო? არა, აი იყო სად ვარ გადავრეკავ და არა, არა, ხო. არ წახვიდე. შევალ ახლა მე, ავიღებ მისიას და ნახე რა, ხილას კორპუსი მაქვს ნაყიდით. აქ ჯერ არავინ არ მოსულა ეგ რა. ის არ დაგადგეს ის სურხეტიანი ის როჟი. არა. Good to see you, boss. ზდაროვა ლიზა, ბრავა ხარ. შემდეგი. მე რო გავავსეთ, მერე ერთიანად გავყიდოთ ჩვენი ტავარი რა, გავიტანოთ. და მაგასაც გაჩვენებთ თუ ანუ როგორ უნდა გაყიდოთ რა. შევიყვანოთ კოდი. აქ შევიდეთ. აი ხო თქვი 5% გაივსო მარტო. ამის აღება შეგვიძლია? კი, აი შეგვიძლია ამის აღებაც. მოდი ავიღოთ. ეგაც ეგრე. ეს ორნი ერთად არიან, თვით პრინალებით დადიან. და ორი შორი ახლოს არის ჩვენთან. ახლა ჩამოვალ და ეგრე. ეგ არის, არავინ არ არის ჩვენთან ვაფშე. ხარაშო. ის ოხრაც გამოვიძახებ და წავედით. შენ სადა ხარ ე? გამოვედი. აუ, იმენა გიჟი მაკიაჟი მაქვს რა გაკეთებული რა. მოიცა და ის სურხეთს გამოვიძახებ. კი ბატონო. What you need, boss? Some wheels? I can bring 'em round. ის სურხე. ბიჭო, იქ რატო გადაიყვანა? It's coming at ვიცი you. არა. მისია მოგვცა სად? აუ, აგე სად არის? აუ, აქ რავა ბიჭო? ნუ ის შორს არის რა. ის სურხეთი სადა გვაქვს? აუ, დაბლა ეხლა უეჭველი. დაბლა ჩაიყვანა? გავკვდი. გადავრჩი. ჰა-ჰა-ჰა. გადმოხდი აბა. დაბლა ჩაიყვანა? აუ. დაჯე მოდი. წავედით, წავედით. შემდეგი. აჰა, ერთი go. და ხოსტზე. ერთი მოვიდა უკვე, მოვიდა, ნელ-ნელა მოდიან, აი ამათე. არა, იქ ფული უნდათ, ფული, არა ფული. ფული კაია, ძმაო. როგორ არა, ჰა, ეგ უკან მოდის. კი კაია, უნდა ერგებოდი, ძმაო, მანენო. თან ახალი მანქანა რო დაემატა ის უკვე ფულზე ჩალიჩობენ რა ყველა რა. ხო, აბა. არ გახსოვს მე რამდენი ვითამაშე ის ერთი რომ მეყიდა? ჰა? ის მანქანა რომ მეყიდა არ გახსოვს რამდენი ვითამაშე. აბა. ეხლა დატუნინგებაზე ფული არ ყოფნის. ხო, ტუნინგზე აღარ ამყოფნის ფული. გადაიძია სასტავი. აი ის ნუ ავიღებთ არა, მერე გამო ორი ყუთი უნდა ავიღოთ. იქ ეგრე ეწერა. ძალიან კარგი. აი ის სურხეთი იმიტომ მევასება აი ესეთ რაღაცეებში. ეხლა შეგვიძლია ჩვენ კურუმ ავიღოთ, მაგრამ არ გვაფეთქებენ. და ის სურხეთით კიდე ტანკით არ მოვლენ შანსი არ არის. მე მგონი ის ტანკმა რო გესროლა სამი მაშ ფეთქდება, არა თუ რაღაცა. ოთხ სროლაში ფეთქდება ის სურხეთი. იქამდე მაშინ არ უნდა იყო რომ იქამდე რა გაასწრებ ბიჭო. ადგილზე ხო არ იქნები არა დამპული. ეხლა თუ ჩეთერია და რაღაცა უკვე სხვა სიტუაცია. აი აქ არის რაღაც. აა ეს უნდა წამოვიყვანო. მოიცა, მოიცა. ეს რა არის ბიჭო? ხალხი ყრიან მკვდრები. აა, აგე ორი ცალი გამოჩნდა, ე წავედით. წავედით. მოჯიქი. ვა. მიდი, მიდი. ანუ ეხლა ეს ორი ცალი უნდა ისექვნო. ბიჭო, ეხლა მაგაზე იღადავე, მეც უნდა წავიყვანო ეხლა ეს ერთი და შენც. ოი, ოი. ანუ ერთმანეთს ვეღარ დავიცავთ. მოდი მაშინ ჯერ ავიღოთ. არა, მერე მეორე გაქრება. ხო? ხო. მიდი, მიდი, ეს გზაზე რომ მიდის ეს აიღე, თორე ხალხი, ანუ მოთამაშეები ხედავენ უკვე. აა, მოძრაობს, ბიჭო. ხო, მოთამაშეები ხედავენ უკვე. ამას მე მოვკრავ ერთ წამი. ხო, კარგი. მოიცადე? ეხლა შე იქ მეორესთან წადი, მეორესთან წადი, მოიცადე? ხედავ, აუ, ნახე რა გამჭყლიდეს ჩემი, გადამიარეს. მეორე სადაც. აა, ავიღე. ერთ-ერთი ავიღე უკვე. არა, აბა მთლიანად ეხლა იღა. ან დამელოდე. ან კიდე აუ, შენ უნდა მოხვიდე მალე. მოიცა თან თუ არა. გადმოდი შენ. აჰა, მეც ავიღე ირა. მოდი აქ შეხვდით ერთმანეთს რა. არა, იქ ალმად ეგრევე მოყვალე. თორე ესენი დამაჯდებიან ეხლა ვიცი. აბა სადა ხარ? აი მოვედი. დაჯექი. რაღაცა ფეთქებების ხმა ისმის. მეც ეგრე რაღაც გავიქე. დაჯექი მიდი. მაგრამ მე უკან დავჯდები, თორე ამას კარები არა არის. დაჯე. ხო, რო არ მოკვდე რა, თუ რამე იქნება. კარგით. ჯერჯერობით სიმშვიდეა. ჯერჯერობით სიმშვიდეა, ირა. კი. მოიცა აბა რო უკვე ვნახო. აა, არა, არა, სიმშვიდეა. ერთი, ის ვაფშე თვითმფრინავი დადის, მეთქი ჯეტი დადიოდა. არა, იქ პროსტა იქ რაღაც დამოსვა რაღაც. ერთი რაღაც ჩვენ ბაზასთან ახლოს არის, გაიგე? აბა შენაც უნდა მივიტანოთ? ხო. მაგრამ მიდის, სხვაგან მიდის. ვა, ვერ ბედავ იმას, რას ხედავ? არა და სერვერზე რამათ არიან. მოდი, მოდი, ეს რაღაც სიმფონში მოდის, რომ საეჭვო. ერთმა ჩაგვიარა უკვე. ხო და ზუსტად მაგაზე ვიჯახი, საეჭვოა მეთქი. არა, ეს მე მგონი ქვემოთ წავა. არა, მაგან ჩაიარა უკვე ეგ არაფერი. ეგ ვერც მოვა. და ერთი კიდე არის, ერთი კრუქთან არის, ე. სად არის? კრუქთან. კაკრას უნდა მივიტანოთ ესე. და რა რა ხდება ეს? ჯერჯერობით არაფერს. აუ, აღარავინ აღარ არის? სიო, მიტანილია ეს კაცი. ეგ არის. ეგ არის. ეგ არის ძმა. გადმოვიდეთ თორე ამ ისურხელს კიდე გადაიყვანს, ვიცი. გადმო შევიდეთ. აა, კარებიდან არ შეხვიდე ეხლა უბა, წამო. შევიდეთ ეგრე, რა პრობლემაა? ეგაც ეგრე. 2 5-იც მივიტანეთ. აბა რა იყო? აბა. ნახოთ ერთი უნაო. მალე რა. კი რა, ყუჩაღ იყო. აჰა, მოვიტანეთ ეს ყუთები, ამ ყუთებში რაღა იყო ეხლა, წადი და გაიქე. ეს იქნება აი ეს ორი ყუთი იყო, აი. ტყვია წამალი მოვიტანეთ რა. ხო. აგე. მაღლა. აა ეს კოჩები და ესენია, აი. ტანსაცმელი. აბა ერთი ამდენი ეს ტავარი მაქვს. მოიცადე, აიღე, ჰა. აბა ნახე. წამომოდი ბიჭო, ანუ ის გავყიდოთ, ანუ სადაც ცოტა გვაქვს გინდა? რომ ხალხს თან ვაჩვენოთ. აა, ხო, წავიდეთ. მოდი წამო. ადი ეგ. გავიდეთ. გავყიდოთ და დავამშვიდობოთ. ეგრე. ხო, ინსურხეთი კიდე გადაიყვანა, ნახე რა. ხო, არა. გადიდი მოდი. მოიცა კურმას გამოვიწყებ გინდა? არ გინდა კურმა, წამა მივიდეთ სად არის. You're through to your garage. You, need me to bring you a ride? All right, I'll get back to work. შენ მიდი იცი სად? სადა მაქვს 5%-მდე გავსებული, რო? ეხლა რო ვიყავით ის არის ხო? აი აქ მიდი, აი აქ. ეს არის. ეგ არის გავსებული, ანუ აი გავიტანოთ რა. რაღაცა ასრულებს მისიას კიდე, მე მანქანით მოძრაობს. აბა. და? არა, ეს მანქანა პროსტა დგას ეგრე. ანუ ამ მანქანას თუ მოიპარავ, ფულს მოგცემს, ვე. აჰა. აბა ერთი ვნახოთ. ხალხი ვაფშე მისიას არ ასრულებს. რა რამდენად გაიყიდება ხა შენი ეს ეს? ეხლა ანუ როგორც ცოტა არის იქ ბიჭო ძალიან გაიგე და აზრი არა ვარ. თან შენ ფულს შენც ფულს მოგცემს გაკრას გაიგე? და აქ ხრი ხო. მოგვწონს ეს ჯიპი, ე? არის რა. დაგვინიგებდი? არა. ამაში ფულს როგორ გადავყავდი ბიჭო ასამ. ტორმოზი ამას არ უარგ, არაფერი ამას არ უარგ. მაგარი მოხო რა. მაგარი ძალიან. აქ ნახე რამდენები არიან უკვე გაწევრიანებული, ხედავ? ხო. თავიანთ ბანდაში. ის ერთი ვაფშე მარტო გინა არის. ერთი ეხლა დაიწყებენ ესენი უკვე ხა მისიებს ბანდილად. მიდი ეხლა მან ძმა შენ და იმას ვიზამ რა, ანუ გავყიდოთ ეს და ხალხსაც ვაჩვენოთ, ანუ როგორ იყიდება რა. გააჩერე? ეხლა მე შევალ უცებ და მე მისიებზე არიან. გავყიდოთ. ტავარი გავიტანოთ. აუ, აი აქ არის ცოტა რაღაც. აი აქ მივიდეთ. ცოტა რა, უბრალოდ ხო, ხილე რაღაცაა, ე. უცებ. ვენდერ. ერთი ყუთი გაყიდე, ეს უნდა გაყიდე. ვენდერ. აჰა, გავყიდოთ. გავიდეთ ახლა გარეთ, წამო. აბა რა გაყიდე? აბა. აჰა, всё, მერეკავს ახლა. It's an air freight situation. Need to get two planes from Los Santos International to the drop-off strip. Once they're landed, we should get paid. მოიცადე? ანუ ერთი ყუთი, ერთ ყუთს ვყიდით მარტო რა, მეტი არა. და უნდა მივიტანოთ ეგ ერთი ყუთი. და ეს უნდა მივიტანოთ აი აქ, აი. ორი შუმი სადაც არის. ხო, ანუ უნდა გადავტვირთოთ რა. წამო. შორია? ანუ არც ის. ბიჭო, აი აქ უკვე საშიშია რა. ის რო ხო არ ავიღოთ? არა, არა, არა. ამით მივიდეთ. ისინი ძალიან შორს არიან თუ არ ვცდები. არა, ესენი შორს არიან ბიჭო. რა ქენი? ახ ესა ჩავარდა ბიჭო. როგორ გადმოვარდი დო? წამოიარა აქეთ. მოიცა აქედან ავიდეთ, მოდი. არის ასასვლელი მან? ხო. ვა. მანქანა, მანქანა უცებ. კურმა, კურმა, კურმა რაღაც ის. ის რო ხეთიანი კურმა ირა. ამან გამასრო. აა, მანქანა ეხლა აღარ გამოივლის. ნახე აი აქ არის, აქ არის, აქ არის. მოდი დაჯექი რა. იმიტომ არ აქვს ხომ რულზე შენ? აი ძო ეპიკური რაღაც გავაკეთე, პროსტა შენ ვერ დაინახე რა. დაჯექი მან. მოვიდა ბიჭო, გადმოგაგდოს უყურე. გადამაგდოს გე არა. სახეს გამო. მოკლედ მივიდეთ მანდ რა. ეხლა ხალხი უკვე ხედავს ამ ორ იმას, ე? რო იცოდე შენ. თუ მოვიდნენ და მითხარ რა მოღამბეთ. თუ მოვიდნენ დაგვიფეთქეს ეხლა. всё, ჩაშლილია უკვე ეს. სად მიდიხარ? გაიგე? ჰა? ეს ოთხს მოვიმარჯვე ყოველ შემთხვევაში. მე იარაღს ავიღე მაშინ. 28 წუთი გვაქვს შესაბარებლად. ანუ ეხლა ვყიდით რა, კლიენტი გამოგვიჩნდა და ეს ტავარი უნდა მივიტანოთ რა. უნდა გავყიდოთ. რომ ფული მოგვცენ. ასე რომ ბიჭო, მომენტ კაი იქნებოდა, იცი რა, ე? კი, ვატარე ეხლა ნორმალურად. შეხვიდე და ეგრევე გაყიდე რა, ამის ეგრევე მიტანა რო აღარ იყოს საჭირო. არა, მიტანა უფრო მაგარია, ბიჭო, რას ამბობ? არ გევასება მიტანა? ან კიდე მოვიდეს თვითონ წაიღოს. ანუ შენ უნდა მიიტანო რა. ეგ მომენტია რა. ის ავია, ორი ყუთი მიგვაქვს ბიჭო. ორი ყუთი მიგვაქვს გასაყიდად. აუ, ამას კიდე გზა შეეშალა. აა, ეს სწრაფად მოდიოდი რა. ირა, მოგწონს ეს მანქანა იდუშ? აა, ისე რა. დაატუნინგებდი თუ არა? არა. კი, ჰა. მარცხნივ. მარჯვნივ ბიჭო. ეხლა აი მადაც წინახამ გადავარდი. ბიჭო, იმიტომ არ ავსვამ ხოლმე რულზე ამას რა. ბიჭო, მე უნდა შოფერი ვარ, იგო. ნახე ეხლა იპა, ნახე? აუ, ეხლა რო დაჯანხებულიყავი, გავიგუდებოდი სიცილით. გავიარე, ქორიმი, ა? ბიჭო, გავიგუდებოდი სიცილით. ირა, პატარა ხარვეზები ყოველთვის არის ხოლმე. აი ეხლა თვალი უნდა დახუტე ეგეთ რაღაც პატარა. ჩექპოინტთან უნდა მიხვიდე. აეროპორტშია რა. ხო ეგრეა? კი. ალე, ჰოპ, და ეხლა ავფეთქდით უეჭველი. ენა ბიჭო. ენა ბიჭო, გიორგია. მანდ არ მიხვიდე, ჩექპოინტთან უნდა მიხვიდე ჯერ ბიჭო. არ არის ჩექპოინტი. აუ, ჩემი. გამაგიჟებს ეს კაცი ე. ჯერ ჩექპოინტი უნდა აგეღო. ედი რა ძმა, დაჯექი რა. ეს რა არის ბიჭო, ამით უნდა წავიღოთ? მაგით უნდა გაფრინდე. ეს რა უბედურობა. ეხლა გაფრინდე ძმაო და სად? აუ, სანამ ეს დაიქოქება. აი გენაცვალე რა ხმა აქვს. მე წამო ერთად წავიდეთ. აუ, ჩამოგვაგდებენ ბიჭო. არის ვინმე? ყველა ვარიანტი ჩამოთვარ და ნახავ. ნახავ აბა. ავიცილოთ მისიერი კაცი. ფუ აი მე ძლივს დადის ბიჭო. აუ რა ნელია ე. ეს სად უნდა მივიტანოთ? მე ღადავები? სად არის ე? სოფლის კი უნდა წავიდეთ ბიჭო. მიდი მაშინ იმას ზღვაში შედი, ზღვაში ირა. აქეთ კი წამოდი, ხო? ჩემი ეგრევე ზღვაში შედი, თორე. ჩამოგვაგდებენ. არა, რაღაც. ნახავ თუ არა. კორონა ჩამოგვაგდებენ. დაგვეხუსტებიან. ჰა? დაგვეხუსტებიან. ბიჭო, მაგარი მინი არა. ძალიან ნელი. რაღაცა გადასცა ბიჭო, 25 წუთში, 25 წუთში მან ჩავეტიოთ. ჩავეტიოთ, კაცო. აღარ ადის მეტი მაღლა, უყურე ბიჭო, რა გვურაკუდებატო? დატვირთული რა. დატვირთულები მივდივარ. აბა ეს სალონი ვნახო ამის. გენაცვალე რა სალონი აქვს შეხედე. რა მაგარია. ფეხები სადამ აქვს უკვე? აუწია, აუწია. ეს მე მგონი იქ ტრევორის იმაზე უნდა მივიტანოთ, ხო? აეროპორტში. აზი არა ვარ. ჩექპოინტი ნახე აბა და. შენ ჩემნაირი ყავს? კი. აა არა. იქ უნდა ჩავიტანო. ჩემი არის ჭრელა. მე მგონი წყალთან სადღაც ვჯდებით, ე? მეთქი მან ჯეტი აიღო ეგრევე. არა, არა, ცივ ახლო ვართ, ახლო. აი, აი, აქ უნდა მივიტანოთ? ეს რა არის წითლად ბიჭო? მაგ უნდა მივიდეთ იქ. ხვდები, ისინი გაშალე და აქ უნდა დავსვა? ალბათ. თუ მაგ აქ როგორ უნდა დავსვა ბიჭო? ხო ვაფეთქდი ეხლა აქ. პროსტა ხო არ შევიდი აბა ერთ წამ. წყალზე ხო არ უნდა დაჯდე ირა? არა ბიჭო, აქ ისინიც არ ბანდებიც არიან. არაო? აუ, აქ როგორ უნდა დავსვა? ძალიან ძნელი მოჩვენება ეს კაცო. შენ? დავსვი. ეხლა დაგერხათ. ვაიმე არა არ მომკლა შენი. აუ გეუნები რა. აუ არ ჩაიშალო მისია. აუ არა არა. არა ჩაშლილი. აუ რამდენები არიან ირა? აუ ნახე სადამ უყურე რა. ავიღო კურმა, აგიტო ვიძახი კურმა საჭიროა. ძალიან ბევრები არიან. შენ დასვი მოიცადე? What you need, boss? Some wheels? I can bring 'em მოიცა, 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 არა აფეთქო რა. It's on the way. არა, არა, არა. კურმა, მალე, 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 მალე გთხოვ. ბიჭო, რამდენები მოგდენ ეჭ? მალე, მალე სადა ხარ ირაკლი? კურმას ვიღებ ერთ წამი. მოკლა, სიახ. 90 კაცი. ბიჭო, ერთს არ აცემენ და ესეთი რამე არ გამიგია. ძალიან ბევრები არიან ბიჭო მათ. ეხლა დაერხთ. წამიყვანე, ირა, წამიყვანე. დამოკლეს. ხედავ, ხედავ, აქ არის, ვიცი. სადა ხარ წამიყვანე მე კურმით. ან მე რა მომეხლა. წა მანქანა აიღე რამე და მოდი რა. სადა არ ვარ? ეს ნაგლები ესენი რო. არ ვიცი თუ ესენი დაგხვდებოდნენ აქ. ე, არც მე არ ვიცი. ის შენი ის ვერტოლეტი რა უყავი ბიჭო? კი დავაყენე. ფენა. აქ როგორ უნდა გადავიდე ახლა? გადი, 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 გადი. დამეჯახო, ბიჭო. აქედან როგორ გადავიდე დო? სადა ირა? ჭაობიასო. სად არის რა? და გადავედი ესე. მოდით აქ, სად ხართ? რა გაყვირებს, მოდი. ჩემ თვითმფრინავიც მანდ უნდა იდგეს ირა. აქ რაღა გინდათ თქვენი? მანდ უნდა ჩავაბაროთ? დახოცე ირა? ხო, ეს წითელი რა არის აქ ბიჭო? ახლა მე მგონი თვითმფრინავი. აქ უნდა მივიყვანო ეგ თვითმფრინავი. თამაშობს მე მგონი. თუ არა ვცდები, ეგრეა. მივყვანო ახლა მოიცადე. აა ხო, მანდ მივიყვანო. შენი მეგობრი რაღა უყავი? გზაზე აყენია ჩემ. ფრთხილად არ დაეჯახო, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. მივიდეთ. ეგ კაცს ეგრე გავყიდეთ. ანუ მივიტანეთ რა. ესად უნდა მისულიყო, იმიტომ რომ. მოდი მოიტანე კაცს. ვეღარ ავჯდები, всё, ეგ რომ მივიტანე ვეღარ. არა, ეგაც გაიყიდა და ესაც უკვე წითელ ზოლში იყო ეგა, გიო. ხო, არა და გაყიდულია. მოგცა ფული რამე? არა. შანსი არ არის მოგცემდა. აა, მაგრამ შენ ამეებში ამის მოგროვებაში არ დამეხმარე. აჰა. მოკლედ ჩემო მეგობრებო. სულ ეს იყო რა. თუ მოგეწონებათ ესეთი მისიები მითხარით და აუცილებლად გადავიღებ კიდევ რა. დღეს ამით დაგემშვიდობებით. როგორც ყოველთვის, თუ მოგეწონებათ ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.